ბიძინაევანი შვილის შეხვედრას ექსესების გარეშე არც ზუგდი ჩიჩაუბლია. რამდენიმე ქალბატონი შეხვედრის მსვლელობისას მიშა სკანდირებდა მეცხრე არხისთვის კი მათ არ დაუმალავთ, რომ ისინი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები იყვნენ. უფრო მეტიც, ერთ-ერთმა ქალბატონმა განაცხადა, რომ მას ხელისუფლებამ ბინააჩუქა და ამის გამო აქტიურობს. ირაკლი ალასანიას მამაპაპისეული სახლის ეზოში გამართული შეხვედრა იმდენად მრავალრიცხოვანი იყო, რომ მიმდებარე აღმაშენებლის ქუჩაზე დროებით მანქანების მოძრაობა შეფერხდა. საცობში სოფლის მეურნეობის მინისტრი ზაზა გოროზიაც აღმოჩნდა, რომელიც აქციას თვალს მანქანიდან ადევნებდა. მეცხრე არხის ჟურნალისტმა მინისტრის მანქანას ფოტოები გადაუღო, რა დროსაც გოროზიამ დაბურული მინები ჩამოწია და ჟურნალისტს მოუწოდა თამამად ემუშავა. ერთმანეთს დაუპირისპირდნენ სამეგრელოს მედია ორგანიზაციისა და სააგენტო ინფოცხრის ჟურნალისტებიც. სიდიზიდან ამოსი აქვს დაკარგული. მე არ ვიცი რა უნდა მიეცათ ამ ხალხისთვის ისეთი, რომ აი ესეთ სიტუაციაში ჩააყენოს და მე ყურადღებას იქცევენ აქ ხალხისა.